აი ისე ჩვენი ბიჭები ადგილობრივები ავდნენ გამგებელთან ერთად იქ რუსები ნახეს ვიღაცები და გენერალი მიყვამერე და მანამდე ესენი რო ავიდნენ გამოსაშვებად ისინი დროზე არ დახვდნენ დანიშნულ ადგილზე ესენი რომ მივიდნენ მიადგნენ ნოსები ავტომატები დაიჭირეს დააჩოქეს ინსტრუმენტი რაღაცები ქონდათ წაღებული სამუშაოდ იქ და ისინი წაართვეს მუხლებზე ეყენეთ სანამ ის რუსები არ მივიდნენ იყვალიო არ დახოცეს ან არ დაიყვანეს რა როდის მოხდა ეხლა ეს წყალი რო გამოუჩვეს ერთი 10 დღე არ მოხდა მერე ისინი მივიდნენ და განთავისუფლეს გამოშვებინეს წყალი და წამოვიდნენ და ერთდღე წყალიც აღარ დაწყვეტინა ეს გამგებელიც მოსახლეობასთან ერთად იყო ასული კი ო სამი იყო ერთი ჩემი ბიძაშვილი ბიჭი იყო პატარა ბიჭია და თვითონ ერთი კიდე რომ და ამ რუსებმა სანაცვლოდ მოითხოვეს რამე თუ არაფერი ისე გამოუშვეს მანამდე თხოვლობდნენ დიდ ფულს მილიონებზე რუსულ ფულზე და მერე სხვა გარანტიას არავინ გაძლევდა ხოლმე ფული ან საიდანო მოგვიტანა მაგდენი ფული და როგორ ჩვენმა ფულს არ მოგვიტანა იმათ მისაცემს მოსახლეობაში კიდე მხელოთან ხა მოითხოვეს მილიონებზე 10 მილიონი და 9 მილიონი და 8 მილიონი და აქ თანხის მოძიება განძნელი იყო ეს მთავრობის მხრიდან დაგვავალეს იქიდან სამართველიდან რომ ორი კაცი უნდა ასულიყო და გამოეშვა წყალი მე რუსებმა დაივიანეს რა გაგბზადეს და რუსებმა დაივიანეს და ამ დროს სამი რუსი დაკვდა და მთელი შეურაცხყოფა მთელი ის შემომახიეს მაიკა ფიზიკური შეურაცხყოფა ფიზიკური როგორ ავტომატით ვიტრა წამე გაიფნე და ეგრე გამოვიდა ბოლო ჯამში და მე რუსები მოვიდნენ 9 საათში ან თუ რამდენი კაცი იყავით ასული ორნი იყავით ასული და ან რუადიოდით იქ იცოდით რომ რუსები უნდა დაგხვედროდნენ და დააგვიანეს არ მოვიდნენ აი იმ დროს 3 საათზე უნდა დაგხვედროდნენ და არ მოვიდნენ არ მოვიდნენ ამ დროს შემიჭიხნენ ოსები ოსები და იარაღი ჰქონდათ ამას სამივეს სამივეს ჰქონდა გახდილი ოსები და სამივეს ავტომატები და რა თქვეს რა რაზე მოხვედიო აქ თქვენი არაფერი არ საერთოდ რაზე მოდიხართ იმიტომ რომ მის მერე ქარავინ ასულა ჩვენი მხრიდან კი არა საერთოდ არავინ ასულა და გაუკვირდათ რა ეხლა იმას კი მიხვდნენ ეხლა რომ დებილები არ ვიყავით რაზე ავიდოდით შუა დღით ბარებით კუჩებით და იმით რა და მე ყველაფერი დაგვაყრეინეს ეს კუჩები ეს ტელეფონები ისინი რა სულ ყველაფერი ერთი ნახევარი საათი გაგწურეს რა იარაღი თუ მოგიშვილეს კი მე არ შემშინებია საერთოდ რა იქ პატარა ბიჭი შეეშინა რა 21 წლის ბიჭი იყო ჩემგვეძე რუსული არ იცოდა ვერ ელაპარაკებოდა ვერაფერს ვერ აგებინებდა ძირითადად ელაპარაკებოდა ეს ბიჭი ბავშვი ამომეპარაოგარ პრინციპში წვლოვანი იყო იქ წასული 21 წლის ამ არა ეხლა არ იციან რა რუსული და ელაპარაკე ოსებს თავა ანტენაზე ან რუსულად მაინც ქართული იციან ოღონდ იცოდნენ ქართული ერთი ელაპარაკე ელაპარაკე და წაყვანა არ მოინდომა ეს რა ხდება ეს უხსენე ეს რუსები რო შეთანხმებულები ვართ მეთქი და იგი რაღაცა და შეიკავეს თავი. არა ფიზიკური შეურაცხყოფა ის მოგაყედეს? ფიზიკური ახლა სახეზე და რაღაცა არა ავტომატით რა რაღაცა რომ მიმატყეს მომატყეს აი ეგეთი რაღაცა. იმ ბიჭსაც მეატყეს? არა ბიჭი ჩემო უკანიდგა და არ გაუშვი რა ისევ ჩემ თავზე ავერი ყველაფერი რა. ხო და მე რუსები მოვიდნენ ერთი 50 მეტრის იქით დადეკით რა უთხეს. ახლა მოგიხარ ჩვენთან. ხო და შემაშინ და რო არ გესურო ავტომატურად. ეს რუსებმა თქვეს? არა, ოსი. ხო და მოტრიალდი და უთხარი რომ არ გესურო თქვი და უბრალოდ რაზე ვარ თამოსული ხო ეს და არ გესურო თქვი. არ გესურთო, არ გესურთო და მე ერთი 9 საათში 15:30-ში მანქანის ხმა იყო უკვე ვილისის. მოვიდნენ რუსები, ესენი ესენი საერთოდ წავიდნენ, აღარ ჩადგნენ. ხო და დიდი პატივი უცეს რა ორი ერთი ოფიცერი იყო, ერთი მძღოლი იყო. ჩვენ გვერდზე როგორც ჩვენ მუშაობდით იმის საშვებზე 2 საათი მაინც ვიმუშავეთ აი ესე ჩვენ გვერდზე იდგნენ და პატრიოტის ყველანაირი რუსებმა ხო კონდის არგოს საშვებიც გამოუშვით და დიცისაც სამი სოფლის იმის მერე მოდის წყალი და ვინ შეუთანხდა მანამდე თქვათ ამ რუსებს შეხვედრაზე ეგ ნამდვილად ჩვენ დონეზე არაცნობა აი თქვენ ვინ დაგავალოთ მე დამავალა გამგებელმა გამგებელს დაავალეს სამართველიდან აი თავრობის დონეზე იყო ჩემი აზრი რა ასე იმიტომ რომ ჩვენ მანამდე მე ვერავიდოდით იქში ჩვენ შასი არაფუნდა ასულს ისე კი მანამდე იპარებოდნენ ბიჭები თრალები და თრებოდნენ რაღაც იქნებ გამოუშვოთ მაგრამ გამოუშვები არავინ არ იყო ვერ გამოუშვები ფაქტიურად იმიტომ რომ ისინი ავტომატებით გვიდინენ გვერდზე
იქიდან ოსების ხმები ის მოდა ყვირილი რაღაც თვალები რაღაც ესენი ვაყოფილით ნაშა ეს ხლის გამოსაშვები უკვე იმათ ხარ ეს არის ჩვენ საზღვიდან 4 კილომეტრი